დილა მშვიდობის, ნახეთ რა მაგარი დილა არის, არაფერი არა ჩანს. მართალია ეს მინთია, მაგრამ შუქი არ არის ხალხნებო. დაახლოებით მე მგონი ნახევარ სოფელში. ნახევარში. ხო და ესე ტელეფონებითა ვმოძრაობ. ზოგი თვინთებ, ზოგი ვიღებ. ჩაი მზადაა. ჩაი კი არა და ხო, ჩაი. კატებს ვაჭამე, დილა ადრეა. ცხელი საჭმელი რო ისევ შეჭამეს და შეძვრნენ ის. წუხელი იყო ქარბუქი ჩვეულებრივი. ჩვეულებრივი ქარბუქი და როგორც ტრადიციულად ნიავი რო ამოვარდება სოფელში შუქი ქრება და ეხა ნახევარში არ არის. ნახევარში. რო დავწექი ჩვენთან არ იყო მარტო. მე ნახევარში ჩაქრა. ხო და ეგეთი ამბებია მოკლედ რა. ეს კარგად, ეს ჩაი. ეხა მე ორი ხელით წავიღებ ამდენ რამე ეს. მაგრამ უნდა წავიღო. მაგისი დროც არ არის, რომ ცხრაჯერ ჩამოვიდე და არც სურვილი. რომ გარეთ რამდენჯერმე გავიდე. სიო მზად არის და ყავაც მინდა რომ ბარემ აქ ვქნა. აი ეს მამან მაჩუქა ნინო ფოფოდიან. ნინო ახალ წელს რომ მაჩუქე. ხო და ეხა ამაში დავდგავ ყავას, რადგან ეს როჭიჭიკა გასარეცხია. ფეჩზე. არა, ნალექიანი უნდა ისოქნა, ამიტომ ამდენს არ გავაკეთებ. რომ აღარ ჩამოვიდე რა. აი მე კუდას რა უყავ იცი გუშინ? შევაბი შიგნით, სადაც, ხო იცი სადაც არის? აი მე რამდენი ჩავყავ. კაი ღია აქ. შიგნით შევაბი იქ სადაც წევს. წყალი, საჭმელი ყველაფერი შიგნით შევუტანე და მიუკეტე კარები. კიდე კაი მიუკეტე. ოღონდ მართლა. იცით რა, აი თოვლს აი ესე შვებოდა ქარი და გამეყინებოდა და ეხა კი ტირა ცოტა ხანი, მაგრამ ეს არა უშუალოდ ტირილი სჯობდა გაყინვას და სიკვდილს. ეხლა გაუღე და იცი როგორი გამოვიდა, ჩატბუნებული. ოღონდ ცოტათი გავაღე, რომ გამოსვლა შეეძლო. გაჭირებული ყოფილა და იქ არ უქნია. საწყალი. აჰა, ეს მზად არის და ჩაის ფენი. თქვენ ეხა ჯიბეში და გავაგრძელოთ ესენი რომ წავლენ. 15 ეკლდა 8 სროლაშა ადექიო, ადექიო, მე ვუთხარი გამაღვიძებელი. თავი შუქი არ იყო. წოდები და რაღაცები პირის დასაბანი სულ გაზრდა დავაცხელეთ ჯამებით. მოკლედ წავალ და რო გავუშვებ მერე გავაგრძელოთ ჩვენ სია გვაქვს დასაწერი ბაზრობის. მე კი გითხრათ ვიდეოებში ჩავწერ მეთქი, მაგრამ მე ვწერ, მაგრამ როგორ ავტვირთავ? თან თუ ტელეფონი დაჭდა. იმედია მოვა იქამდე შუქი, მანამდე ჩვენ ბაზრობაზე წავედით. ჩემი გოგო, ჩემი გოგო, ჩემი გოგო. მე არის გოგო კული ეგა გოგო. გავუშვი, სულ ყველანი არიან სკოლის გზაზე. ეხლა მე საერთოდ ძალიან ოძავ, ხედავ ამ ტელეფონში რა ხდება, რომ შუქი მაქვს ძალიან ჩაწეული. ნუ ეხლა გამოჩნდა უკვე გარეთ რო გამოვედი. მოდი ეხლა აქ. აუ, იქ დავჯდებოდი ლამაზად, მაგრამ წივა, ხარ რა დროს ლამაზი და პრაჭვა გრეხვა. რა ლამაზად. ლამაზად და რამაზად არ ვიცი მე. ეხლა ცოტა მაღალი სკამი ავიღო. მოდი აქ. ესეც დავაფინოთ. თუ არა გაგვიყინა ყველაფერი. დილა მშვიდობის სახლიდან. გუშინ კი კაი ენთუზიაზმით ვიყავი, აღვსინი რო ავდგები მეთქი ესე ისე, შუქი რო არ არის, ესე ისე აღარ ახდება. აუ, ესე თვალი გავწმინდე და დავდე იქ და მე მგონი რომ ნინო წაეთამაშა. მგონი. აი, ლაშა, აი მე წმინდავს ხოლმე ლაშა თავის სათვალეს და მოდი აბა. ნახოთ რამდენად. აი, წმინდა ხო იცი შენ. ეხა დავლიოთ ყავა და თან უნდა ჩამოვწეროთ რა გვინდა. დაშამმა თქვა ისიყიდეო. მაინც ვაპირებდი, მაგრამ ისა. დამავიწყდა რადგან მეთქი გინდა ფული უნდა გამომერთმინო და დამავიწყდა ისე წავიდა რა ბუეტი ვარ. ერთი განათება რომ გარეთ გავაკეთოთო. ეგეც ის არის, ბავშვია ჯერ. ეგეთი რაღაცები მეც მიხარია, მაგრამ მაგასაც. ესე ვქნათ თუ ესე, თუ ეს თუ შევიკრათ. რო წავალ აუცილებლად ყველა მიზეზ გარეშე უნდა დავიფარო ქუდი, ყველა მიზეზ გარეშე. ცხვირი გამეყინა სანამ კარები ისე ოკეი, ეხლა რაღაც დავდებ, აი ამით არ გავწვინო. კარები დავკეტე და გამეყინა ის. აი ესე ვიზამ რა. არ ვიცი ეს ტანსაცმლის ბრალია თუ რაღაცა დილა საღამოს თმები მაქვს სულ დამუხტული და მერე სახეზე მედება ხოლმე. აი. და არ შემიძლია და მინდა თუ არ მინდა უნდა შევიკრა ხოლმე. როგორ ხართ ხალხნებო, რა შვებით? მე ლამაზად მინდა რა გადავიყო, მაგრამ ისა. ცივ ვარ ხოლმე. დაიცა ცოტა გავიწევი, რომ 3-4-ზე ვზივარ. მე სადა ვარ და გაწმენდი მაგიდაზე. ეს ნაგვის ბუნკერია. და 90-იანი წლების გადამრჩენები. ეხლა მინდა რომ ის გადმოვდო. ეს არის ყავის დასადგამი. ორი ცალი მაქვს. გამომიგზავნეს ეს, მაჩუქეს შარშან და არასდროს არ მიხმარია და ეხლა რო გავაკეთეთ და რო დავლაგდით აქ და რაღაცა, ერთი ცალი გამოვიტანე, მეორე შენახული. ყავის ჭიქისა. ამით ვიღებ. გამოვიტანოთ ამ ფურცელი და ჩამოვწეროთ რა გვინდა. აუ, ეხა ის უნდა გამეკეთებინა ჩაის ფერი. მოდი აი იმას დავდგამ, იქნებ წამოდუღდეს სამშობლოს. კუდას უნდა მოვუწმინდო თვალები. ესე იგი, ეგ ძაღლი ხო წინაზეც გითხარით, არის ბავშვი. ჭიანი ბავშვი. რაღაცა არ მოურჩება, რომ რაღაცა არ დაეწყოს. არ ვიცი, დავიღალე მაგისი იმით. ეხა რო თვალები აქვს რაღაცნაირად შესიებულივით. შეიძლება სიცივეზე ან ქარზე გარეთ როა ხოლმე და მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩაის ფერს გავუკეთებ და მოუწმენდავ, რომ ისა. სადღაც 10-ისთვის წავალ ბაზრობაზე. ასე ვფიქრობ რა, მანამდე ცოტა აზრზე მოვალ. მე გადავხარშავ რა უნდა ვიყიდო, გავიხსენებ რა უნდა ვიყიდო და ჩამოვწერ სიას. გუშინდელი ვიდეოს კომენტარებიც არ მინახია წუხელ რაც ვნახე, ეგ იყო ხო და რო გამახსენდა, დაიცავ რომელი კომენტარი ვნახე იცი ბოლო? კარგიო ვნახოთ რა შენი დაპირებაო ვიდეოებთან რო თქვი რა ყველმე ვიდეოები მეთქი ისა ვქნა და ო ვიღაცა რეკავდა. ხო ანუშკი? აი ეხა გაუშვის. არა, წუხელ ჩაქრა, ანა, ნახე. არის, ანუ ჩვენი ტევალის მხარეა, გაიგე და აქეთ უბანში არ არის, ქვემოთ უბანში, ანუ ალაგ არის, ალაგ არ არის. ხო. ეგეა ხოლმე რა, მოკლედ ნახევარსოფელში არ არის და წესით უნდა მალე მოვიდეს. ეხლა ბაზრობაზე გაურბივარ. ხო თორე ისე კი. ხო სახლში ხარ? აბა მითხარი რა გინდა? აი კოცახურები რო იყიდება ხო იცი? ნაძიხეთში. კოცახურები გასინებ როგორ არის? სათამაშოებში თუ მოხვდები? ხო, სათამაშოებში უნდა გავიდე, ხო? ხო. კაი გამოდი სადი ხარ უკვე? არა, ეხლა არა, აი ეხლა უნდა ისა ჩავიცვა მეთქი. გაქვს შენ რომ ანახო? ხო, კი ბატონო, გამოდი დავხედო და ისა ისე წავალ მაშინ ჩავიდ. კაი. კაი. ჩემი მეზობელი იყო. რაღაცის ყიდვა მინდაო და რა კარგი რომ მიდიხარო. ვაი დედა, გადავუღებ ახლა სურათს, რაღაცა კოწახური ვარ, არ მინდა ხია. ნაძვის ხეზე დასაკიდი კოწახური. ყოველ შემთხვევაში გაბახსენეთ. თქვენ ვერ გაბახსენეთ, რომ წავალ უკვე ეს ვიდეო ჯერ შეიძლება არც იყოს დადებული, ამ შუქიანობის პროცესს თუ იმას ვიზავთ. წახვედი უკვე და არაფერი ჯერ არა. მე რომ მოვალ დაუძახებ ყავაზე გამოანა. რაღაცა ჩამეჭედა. დედაჩემს ფხა აქვს შერჭმული ფრჩხილში თევზის. ამ ჩემი მასე და გამახსენდა. მოვიდი ესა და ერთი გადავუღო თან გადავუღო და მე წავიყოლებ. დამშრალდა ხალხო, ესეთ ავასხი და ესე დგა. ძღელია. ჩემი თანამშრომელი სვავს ქაფქაფ ყავას. აი იმ წამს რო დაასხავ, იმ წამს სვავს. მე რო ხელში ავიღებ ხოლმე, ის დგავს. ერთი სული მაქვს მიტრაში წავიდე და ჩემი ფუთები წამოვიღო. მანტო, პალტო და ფულეს ზედები რაღაცები ვიყიდე. ხო და იცი რა ომია ხოლმე რომ დარეკო და გახვიდე და მეორე ფუთაზე, არა, პირველი ფუთა იყო ჩემი თუ მეორე. მეორე მგონი. აღარ მახსოვს რომელი ვიყიდე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოვასწარი. თუ სამი ზარი გავა, სამ ზარამდე არ გიპასუხეს და მეოთხე გავიდა, ესე იგი უკვე დაგასწრეს და გეტყვიან რომ გაყიდულია. ამიტომ ზუსტად მესამე ზარზე მიპასუხეს. დამოღამებული მაქვს უკვე. თუ დროზე გიპასუხეს, ესე იგი გახვედი შენ გახველი ხაზზე, შენი ზარი შევიდა პირველი. წვეტა არის აი მაგათ იმაზე თან ამ საახალწლოდ ისე იაფად იმა შვება რამის ასას ლარს აკლებს ფუთებს. ხო და ვინც მაგაზე ვაჭრობს კიდე? სადა ხარ ანუშკი? შუქზე დამირეკა. აგე იქ შუქი ჩანსო და ჩვენ და რატო არ არის? ზოგადად ძალიან კარგი მეზობლები მყავს. ძალიან კარგი. რომ მოვედი, მით უმეტეს აი ჩემზე დიდი თაობისები რა და ძალიან საყვარლები, ძალიან აი ესე რაღაცეები და კვირაში რაღაცა კი ვხვდებოდით ხოლმე ერთმანეთს, მაგრამ ეხა ისინი ძირითადად უკვე წლებია მუშაობენ და აი ძალიან იშვიათად რომ თუ მაგალითად აი ნაგავი რო გამაქ იმ დროს შევხვდებით ხოლმე ერთმანეთს ზაფხულში უფრო რა, ანუ ესე ძალიან შეხვედრები ვეღარა გვაქვს. აბა რო გადიან და 8 საათზე და 9 საათზე რომ მოვლენ, ყველას თავის ის აქვს. ხო და რომ მახსოვს ჩვენი მეზობლობა. აი მე რო გავიზარდე იმ პერიოდში იქ რა მეზობლობაც იყო. მასეთი თბილი გარემოა აქაც და ძალიან მიხაროდა რა და იმ პერიოდში არ მუშაობდნენ ხოლმე ესე მასიურად არავინ და მქონდა ხოლმე იმის შესაძლებლობა, რომ რაღაცა ყავა, რაღაცა ზოგ ხანსად ყოფილიყავით, მაგრამ კაი ხანია რომ შეკრება აღარ მქონია და ხო და ანუშკა, აი ჩემი კარის მეზობელი, რომელსაც ქვია უკვე სადაც 4 წელია, კი, 4 წელია რაც აქ არიან, 4 წელს ხდებოდა ლუკა და ეხა 6-ის. არა. თუ სამი წელია აქ არიან რა, მოკლედ, 4 არა, 4 ბევრი. აქ არიან და აი იცი როგორი კარის მეზობელია. ეხა მეც ხო ეხა 3 დღე ვმუშაობ რა და ძირითადად ხო სახლში ვითვლები და ნებისმიერ დროს შევალ, ნებისმიერ დროს შემოვა, აი ელემენტარული ხახვი რო დამჭირდეს, ვიცი რომ ანასთან და გავიდი. აი ეგეთი დედაჩემს და ჩემ სამეზობლოს რო ურთიერთობა ჰქონდათ რა, მოკლედ დედებს ეგეთი ისა გვაქვს მე და ანუშკის. ხო და აბა სად არის? აუ, ყავა ისევ აქ დავდგი. მივიდე, ძღელი იყო და ისევ აქ დავდგი. მოდი ავიღოთ ეხა ფურცელი და ჩამოვწეროთ თუ მეორე ვიდეოზე ჩამოვწეროთ ეგ ისა. იმიტომ რომ მინდა რომ თავიდან ბოლომდე ის ვიდეო წავიღო. რომ მოვუსმინო რა უნდა ვიყიდო. მოკლედ ნინოს ფულიც უნდა გავყოლო. თუ დამჭირდა ვალად გამოვართმევ. და ეხა დღეს რა დღეა? რა რიცხვია? 19. დღეს არის 19, ხვალ 20, 21, 22, 23-ში ჩამერიცხება YouTube-ის ხელფასი. ქალივით ვიქნები. აი მე რა უნდა განახოთ? ეხლა ავუწე უცბად შუქს, ხო, შუქი არ იყო მეთქი შუქზე რო გეუბნეოდით, ხო იცი და ეხლა იმ ძველი ტელეფონით ვიღებ ვიდეოს, კარტარაშიც არ მინდა. დატენილი იყო და საწოლში რო უნდა დავწოლიყავი და დავხედე 23% იყო ტელეფონის და გარეთ რო ქარი და ბუნგალი და უბედურობა იყო, ვიფიქრე რომ ადექი ქალო შეაერთე, მაგრამ ეხლა რაღა უნდა შეერთო, უნდა დაწვ. მე კიდე არ მიყვარს რო ტექნიკა შეაერთებ და <clears throat> დაიძინებ და უყურადღებოდ დატოვებ, ძალიან ისე რა, მაგრამ ვინ უждენში მეთქი უნდა ესა ვქნა და შევაერთე და დავწექი, რომ გამეღვიძება კაი რა 2 საათში გადაბრუნება მაინც არ მომიწევს მეთქი. გამეღვიძება თქო და დილას ლაშამ გამაღვიძა. ადექიო, 10 ეკლა 15 8 ადექიო და აუ გამახსენდა რომ წუხელ პირველ საათზე შევაერთე ტელეფონი და ეს ადექი ადექის დააყოლე რომ შუქი არ არისო შუქი ჩამქრალაო და ხელპირს დასაბამს გაზზე ვაცხელებ ხოლმე წყალს რომ ისა ვქნა რა და მოკლედ მაგ ამბავში ვიყავით, ის დარბოდა ჯერ დაბლა გაყინულ წყლებს იმაშებოდა და ვაიმე დამკრა თავში და ესე შუქი არ არის რო თქვა თან გამიხარდა რო ეტყობა მეთქი მალე ჩაქრა და რაც უპატრონოდ არ დამიგდია თქო რა, ანუ 100%-ზე რო შეივსება და კიდე შეერთებული არ მიყვარს ეგეთი რაღაცა და დავხედე და იყო 53%-ზე და დატენილი 53%-ზე და ანუ რაღაცა არის, სანამ შუქი მოვა, ამას ვინახავ, რომ მეორე ვიდეო მეთქი ჩავწერ ამით. ეხლა უნდა განახოთ ფისო. ფისო. აუ, ეს ესა ისევ ციმციმებდა ჩემი ვიდეო დასაწყისში? აუ, აი ეს ჩემი ბრალი არ არის ხალხნო. ოღონდ მართლა არ არის. აი ხა აი დასაწყისში რამდენიმე ციმციმი გააკეთა. გუშინდელმა ვიდეომ. ეხა აღარ. არ ვიცი მაგას რა აკეთებს. პროგრამაში რაშიც ვაკეთებ, წესით არ უნდა ქნას ეგეთი რაღაცა და ვერ ავხვდები რატო. ხო და რა უნდა მეჩვენებინა? გუშინ გამომიგზავნეს ელენეს სურათი და ჩემი ფისოსი. და ეხლა უნდა განახოთ ჩემ ფისო რა განცხრომაში არის. ნახეთ. ელენეს და ჩემ ფისოსაც წინავთ. აქ მეორე ფისოც არის, ნახეთ. ნახეთ რა კარგ პატრონს აყავ, ელენესთან წინავ. პატარა შავი წერტილი აგე. ძალიან საყვარლები არიან. ელენეს ძალიან უყვარს ცხოველები, აი ძალიან სიცოცხლე ბავშვია. ხო, ეხა ჩაუწიო ისევ, შუქს ჩაუწიო. არა გვაქვს მაგდენი რესურსი, რომ დენი ესე გამომიყენო. ანა, სად ხარ? უნდა წავიდე, სადაც არის, ქალო. ანუ რაღაცა მახსოვს კოწახური, აი ეს მინდა რომ დავიმაგრო და რითი დავიმაგრო ეს მეშლება. ეგ ვიცი რა, ანუ მაგრამ დასაკიდია თუ რა არის, რაღაცა თვალი მაქვს მოკრული. აი ესე შევიკრავ მოკლედ რა, ქუდი უნდა დავიფარო. აუცილებლად ყოველ მიზეზ გარეშე. სათვალე უნდა გავიკეთო, რომ თვალები არ გამეყინოს. პირდაპირ დარტყმა ავერიდო ჰაერის და ცივი ჰაერის და უნდა ჩავიცოთ ჩემი დუტი არა. აი ხა რომ პალტო მანტოებს მოვიტან იქიდან რამე პრაქტიკულს ავიღებ და იმასაც ვიხმარ. კუბიკები რო ახატია რა, ფულე რომ აქვს, აი ეგ თხელივით ჩანს, მაგრამ ძალიან თბილია და ძალიან მიყვარს, თან ფართედ მაქვს და ძალიან მიყვარს მაგისი ჩაცმა და ერთხელ მეცვა იქ რო წავალ სამუშაოზე რა და გასახდელი იზოლირებულია მოკლედ იმ სიტუაციიდან, რაშიც ვარ მთელი დღე, მაგრამ შესვლა გამოსვლა მაინც გვიწევს იმ თევზიან ტანსაცმლით რა და მაინც მეგონა რომ იქ და მეთქი ამას აქ აღარ ჩავიცმევ, რომ თუ გული ამიცრუვდა, იგი არ შეიძლება, აღარც ჩავიცმევდი ამ იმას სხვაგან, ამიტომ მოვიტანე, გავრეცხი, გავაფითქინე, დავკიდე და ეგ ისევ გასასვლელი ტანსაცმელი იქნება. ეგეც სხვათა შორის მეორადებში რომ მომქონდა ეგეთი რაღაცები და ვყიდდი, მაშინდელი არის და აი ძალიან მაგარი არის. თან რო კაპიშონი აქვს, მე კაპიშონებზე მეკეტება ისე მიყვარს. აი ეს კურტკა რომელიც მაცვია სამსახურში. ხალქვაშურობ. კაპიშონი აქვს, იოანეს ძველი კურტკა შარშან რო უყიდე და დაუპატარავდა და მე კარგად მაქვს რა. ნუ სამსახურში იტანს რა, ერთ სიტყვით წუთი მაცვია. თან ის არის, შეაგდე გარეცხე, წამებში შრება. წამოვიღე ხა გუშინდელი ტანსაცმელი. შუქით მოვიდა გავრეცხავ. გუშინ ეტყობა წყალიც მოვიდა, რომ ბაკი არის სავსე. ლაშა სავსეა. მზეს ველოდები, ხალხო, ღრუბელი მიდის და მზის ის არ კალი ჩანს, მაგრამ არაფრით არ არ გამოდის. მზე რო არის, ზამთარში მზე მიყვარს, ფსიქოლოგიურად ვარ წყნარად. როგორი ყინვაც არ უნდა იყოს და მზე ანათებს, აი საერთოდ მზეს რო არ არაფერი ის არ ჰქონდეს, აი ძალა. ჯერ ისედაც ხო არ აქვს ხოლმე რა ამ ზამთარში. მაგრამ მზე რო არის, ვსიო, კაია მინდი ვთვლი. ნუ კაია მინდია ხო რა თქმა უნდა. მაგრამ იგივე ტემპერატურა რო იყოს და მოღრუბლული საშინელება არის ჩემთვის. აი ჩვენ წინ არის გაყინული და მანქანებს ისე უჭირთ. დაღმართია ისე უჭირთ, რომ რა იყოს. ლაშამაც ძლივს გაასწორა მანქანა, რომ გავიდა და სანამ მოუხვია ვერ ჭიდებს პაკრეშკები. შორენას ნახვა გინდა? მოდი, ჩემო ფერია, მოდი, შორენა, შენი ნახვა უნდოდა და ვერ მოითმინა. აი მე გუშინ როგორ არ უნდოდა გარეთ გასვლა ღამე, მაგრამ სხვა გზა არ იყო, დედამ გააგდო. აქ იწყო სახლი ბავშვების გვერდზე დაგაძინო ხოლმე გინდა? ჰა? ჩემო პატარა, გინდა? ხოლე, შორე, ხო ლამაზია ნახე, აღიარე რა. ანა ხო ლამაზია. მე ეს ბავშვი კარგი გოგოა. თილი. ღიბა. დახვდე. ვეღარ ეტევი, ქალო მაგ სკამზე. როგორ კარგად ეტეოდი ხოლმე, ხა ვეღარ ეტევი დიდი გოგო ხარ უკვე. უკეთ ახლა ყავა დავლიოთ. ქეთლი რო დავდგე ის ახმაურობს. წამოდუღდეს რო იქნებ კუდას მოვწმინდო თვალები. ყავას დავლევ. საწოლებს ავალაგებ, დაულივ. ჯერ არ გამოვუშვებ ქათმებს, აი წასვლის წინ გამოვუშვებ, რო ცოტა იქნებ მართლა აი ეხლა აი ორ წუთში თუ მზე არ გამოვა, მზემ არ გამოვანათა, მცემეთ. პირდაპირ ვხედავ, რომ ღრუბელი, მაგრამ მოდის ისე ღრუბლები ზემოთ. მოძრაობენ და არა ვერა. განახოთ რა ლამაზი კადრია. აი იქ უნდა გამოვიდეს მზე წესით, მაგრამ ვინ აცდის? მზეს გამოსვლას ვინ აცდის? მე მოძრაობენ ღრუბლები. გოგო რას აკეთებს? ბისო, რას აკაკუნებ? სკამი უტოკავს. ესეთი კადრი. არ აცდიან ეს ღრუბლები მზეს გამოსვლას. ეხლა ამ ვიდეოს რო გავაკეთებ, ერთი მაინტერესებს, ამ ტელეფონშიც მაქვს CapCut-ი და ამაშიც ამით იმციმებს, იმ ტელეფონის ბრალი არ არის ის, იგივე პროგრამაში, დაჟე წავშალე პროგრამა, ახლიდან გადმოვწერე და რა ვიცი რატო შეუშვება ეგ, არ ვიცი. და ისევ არ ამ პროგრამას მიჩვეული, რომ ამ ქედან კარგად ვუწევ ხმას, რაღაცის, სხვა რაღაცებს ვერ ავხმარობ. გადამოვწერე ისევ მსგავსი, ზუსტად მსგავსი პროგრამა და წავშალე. ჩამოწი ქალო ფეხი და წიები. და მე წიები ფუმფულა. მოკლედ ეხლა დაგემშვიდობებით და სანამ ამ ყველაფერს გავაკეთებ, ჩამოწეროთ სია. მე ხო ბაზრობაზე, ესე ოფიციალურ ბაზრობაზე ესე მიდივარ ხოლმე ჩამოწერილი სიით და პასტით და მერე გადავხაზავ ხოლმე რა. თუ არაფერი დამავიწყდები. აბა დროებით ხალხნო.. ცოტა რაღაცებს მივკრო ხელს და მეორე ვიდეოს ჩავწერ სანამ წავალ და დაახლოებით 10 საათისთვის გავიქცევი. იმედი მაქვს მოვასწრებ. და შუქი რომ მოვა, მერე დავიწყებ ვიდეოების ავტვირთვას. აბა რა გავაკეთო, რა ვქნა? რა ვქნა? მე პირობას ვასრულებ, მაგრამ ბუნება არ გაძლევს საშუალებას. ბუნებაა თუ ენერგოპრო. ჩვენ ხო დავრეკეთ აქ სიმციმებს ჩვენთან სტოლბაზე რაღაცა გადასამი კვირის წინ დარეკალაშამ და მოვალთო. აი კარებთან დაგხვდით მოვდივართო. ხო და მე შემოვაცვი ლაშას არ გაცივდები. დიდი ყადი არ ელოდო. წაველი ხალხო, აბა დროებით მომავალ ვიდეომდე. რა თქმა უნდა, ბაზრობაზე წაგიყვანთ, რას იძახით, როგორ არ წაგიყვანთ. ყველაფერი გადავიღოთ. არ მექნება მე საშუალება, აბა ერთი ნინოსთან ვნახო რა ხდება ტელეფონის ბატარეა. ნინოს ტელეფონსაც წავიღებ. მერე ნინოს ტელეფონით ავტვირთავ. და იცი რა ქვია, ვიტრანსფერში და ჩემი ტელეფონით ჩამოვტვირთავ. იგივე ჩამოდის, ასე რომ რა პრობლემაა. წავედი ხა. დროებით. ისევ მოვედი. ვაიმე. ანუშკი იყო უცბად დამიძახა და ვიდეოში უნდა გაჩვენოთ მეთქი, ეს უნდა ვიყიდო 10 ლარის. კოწახურიო. ხო და არ დამავიწყდეს. ნახეთ რა მაჩუქა. ეს არის მე რო ვიყიდე ხო იცით იმაში ბარბარეს საჩუქარი რო შევხვდე. ეგ არის ოღონდ წვრილი და თეთრი. ხო და რა ვიცი, გამოვიყენებ ამას რამეში, მაგას უყვარს ესეთი რაღაცები, კაი რაღაცებს აკეთებს ხოლმე ანუშკის სახარწლო რაღაცეები უნდა გააკეთოს და სჭირდება. ეს არ დამრჩეს. ეს მაგისი ფული. და ნახეთ ხალხო თავისი გაკეთებული რა მომიტანა, როგორ მიყვარს მოიცოდეთ. და რამდენი გამოუტანებია, ანა რა არის გოგო ესა. არა, წელს რო გააკეთა ვუთხარი რომ სად უნდა დაკიდო მეთქი რომ. მოვიპატო და გამოიტანა და რა ვიტყო. გახსოვთ გოგრების ის რო გოგრების ვიდეო რო გადავიღე, გოგრები რო დავკრიფეთ, ხო გახსოვთ? ხო გახსოვთ მე, სანამ გოგრებამდე მიველი ფარდა რო იყო ამის. ძალიან მაგარი. ძალიან მიყვარს და ისეთი ფასი აქვს, რომ რო დავაფასებინებ თირკმელა ხტის ეგ. წავედი ახლა. აბა ჰეი.